როდესაც ჩვენ ლაპარაკობდით, რომ დასანქცირებული რუსეთი ევროპის მიერ თავად ევროპა მიიღო ძალიან ძიმე დარტყმა და გაცვლა იყო, რომ პირიქით უნდა დარტყმა მიიღო რუსეთს, ამის ერთ-ერთი დათელი დასტურია ის დიდი რიგები, რომლებიც არის დღეს ბენზინ გასამართ სადგურებზე, ზოგ სადგურებზე საერთოდ გამოილია ბენზინი. აი ხა მე გაჩვენებთ პარიზში, პარიზის ერთ-ერთ ბენზინ გასამართ სადგურზე კილომეტრიან რიგებს, როგორ მდგომარეობაში ჩავარდა პარიზი აი ამ სანქციების შედეგად. Ai ხედავთ თქვენ მრავალ კილომეტრიან აი ამ ნაკადს ავტომობილებისა, აქ არის სუბუქი, საპირთო ავტომობილები, ხედავთ ეს მანქანები არიან აი ამ ბენზინ გასამართი სადგურისთან ახლოს, რაღა ახლოს კილომეტრიანი რიგია და ელოდებიან, როდის მოუწევთ ეს მე მახსენდება ჩვენი პერიოდი 90-იანები, როდესაც აი ესე კანისტრებით ხალხი ელოდებოდა და აი უყურეთ რა ხდება ჩემო მეგობრებო. აი ეს არის აი ამ უტვინო გაუთვლელი პოლიტიკის შედეგი. ესე იგი უნდოდათ რომ დაეზარალებინათ რუსეთი და დაზარალდეთ თვითონ. თვითონ ჩავარდნენ მძიმე მდგომარეობაში და აი მე ის მიკვირს უბრალოდ ბატონო ვაჟარო, აი რატო ვერ ფიქრობდნენ ამას ახლა? აი ეხლა როგორ შეიძლება ქვეყანამ, რომელსაც არ გააჩნია ის ენერგო მატარებლები, არ გააჩნია ის ძლავრი, ის და ენერგეტიკა დღეს ყველაფრის მამოძრავებელი ძალა, ხო? ეხლა ჩვენ 90-იანებში იმიტომ გაგვიჭირდა, რომ არ ქონდა არც ბენზინი, არც საწვავი, არც გაზი და ქვეყანა ჩამოიშალა, თორე რო ყოფილიყო პრობლემა, კი აღარ იქნებოდა იმდენი. და აი ეხლა ხედავთ აგერ რა სიტუაციაა და აი ესეთი, აი რა, ყველა ქვეყნის ლიდერი როგორ ერთი იდიოტი აღმოჩნდა, მაგრამ ეს იდიოტი კი არ აღმოჩნდა. ეს არის ის, რომ ამერიკა როგორ ჩვენ გმართავს, ჩვენ რო თქვენ რო ლაპარაკობთ, კოლონია ვართო. აი როგორ საქართველო არის დღეს ამერიკის კოლონია, ისევე ევროპა არის კოლონია ამერიკის და იქ არავინ არ ეკითხება არც შოლც, არც იმ რა ქვია ჯონსონს, რომელიც იყო პრემიერი, არ ეკითხება მაკრონს. აი ამას, ეს ამას წვითავს ამერიკის შეერთებული შტატები. აი ეს არის ნათელი დასტური.